რამდენიმე დღის შემდეგ ოფიცერი ერმოლოვი ისევე ახლა ჭავჭავაძეებს. ნინო სტუმართან ერთად ბაღში სასეირნოდ გავიდა. ოფიცერმა ისევ სთხოვა ხელი. ნინო დათანხმდა. ოფიცერი გაშეშდა. 10 დღეა რაც გრიბოედოვი ჭავჭავაძეების მამულში ისვენებს. მისი არყოფნის დროს მომხდარი მოვლენის ყველა დეტალი ზეპირად იცის. ნინოს და ეკატერინე ფილტვების ანთების შემდეგ ფეხზე წამოდგა. ახალგაზრდა თავადი დავითი გაქანებული არაბული ცხენიდან ჩამოვარდა და კინაღამ კისერი მოიტეხა. ალექსანდრე გრიბოედოვის რჩეულის ნინო ჭავჭავაძის საქმე კი როგორც ჩანს ყველაზე კარგად დაეწყო. ერმოლოვთან რომანი სადაცაა ნიშნობი დასრულდება. ნინოს мама თავადი ალექსანდრე მართალია თვლიდა რომ მსგავსი შეუღლება უთანასწორო იყო, მაგრამ საყვარელი ასულის გადაწყვეტილებას ვერ შეეწინააღმდეგა. თუ ნინოს ასე სურს რა გაეწყობა განაცხადა მან. როგორც კი ეს ამბავი შეიტყო, გრიბოედოვმა გაიღიმა და სტუმართ მოყარე ოჯახის საწყენად მოულოდნელად მოსკოვს დაბრუნება გადაწყვიტა. ნინოს გაეშენი შემოაწვა. ძია სანდრო ვახშამზეც არ გამოცხადდა. თავადი სასულმა კი რატომღაც ირწმუნა რომ უკვე საბოლოოდ დაივიწყა გრიბოედოვი. რა თქმა უნდა ცდებოდა. საკმარისი იყო ძია სანდრო გამოჩენილიყო რომ მის ნებისმიერ ჩანაფიქრს წყალი შესდგომოდა. თავის დაუნებურად ნინო ალექსანდრ სერგეევიჩის ოთახის კართან აღმოჩნდა. ამჯერად თავადი სასულის დანახვაზე ძია სანდრომ ოლიმპიური სიმშვიდე შეინარჩუნა. ნინოს ისიც კი მოეჩვენა რომ გრიბოედოვი ელოდა მის ვიზიტს. უსიტყვოდ ჩაკეტეს ერთმანის ხელი და ბაღში გავიდნენ. 1827 წლის ივლისის თვე იდგა. იქაურობა ყვავილებისა და ხილის დამათრობელი სუნით იყო გაჟღენთილი. გამაღრუებლად ჭრჭინებდნენ ჭრჭინები. ცოცხალ მკვდარი ნინო გრიბოედოვმა გრძელ სკამზე ჩამოსვა. ცოტახანში მხრებზე ხელი მოხვია და შუბზე ვნებით აკოცა. ნინო, მე თქვენ მიყვარხართ, გახდით ჩემი მეუღლე. თავადი სასულმა თანხმობის ნიშნად თავი დახარა. შემდეგ ის ხაპასხობით კითხა: მასწავლით გოცნაობას. ერთ-ერთი თანამედროვე იხსენებს. გრიბოედოვი ჩაიზე მოვიდა საცოლით ურთ. მე მომეცა საშუალება კარგად დაკვირვებოდი მას. ის არაჩვეულებრივად კარგია. მას შეგვიძლია უწოდოთ მზე თუ ნახავი. ის როგორც დედამისი ევროპულათაა ჩაცმული. ძალიან კარგად აღზრდილია. ლაპარაკობს რუსულად, ფრანგულად და ქართულია მუსიკით. რამდენიმე დღეში გრიბოედოვმა წინანდალი დატოვა. ცოტახანში ჭავჭავაძეების ოჯახთან დაახლოებულ პირს შემდეგ შინარსის წერილი გამოუგზავნა. უთხარით ნინოს რომ ასე არ გაგძლდება, რომ მალე არაუგიანის ორი წლისა მე გავხვდები განდეგილი წინანდალში. ჩემოკეთილო მეგობარო, რაც შეიძლება მეტი ება ასეთ ნინოს ჩემს შესახებ. ყოველთვის, როცა თქვენ უკეთესი არაფერი გეკნებათ გასაკეთებელი. გახსოვდეთ რომ ჩვენ ორივეს დედაშვილური სინაზით მიყვარხართ. მე და ნინო, თქვენი შვილობილები, თქვენი ბავშვები ვართ. თავადი სასულ ნინო ჭავჭავაძისა და ალექსანდრე გრიბოედოვის ქორწილი 28 აგვისტოს შედგა. ბაღში სიყვარულის გამოცხადებიდან ზუსტად 1 თვის შემდეგ. ცოტას თუ ესმოდა მოვლენათა მსგავსი სისწრაფით განვითარება. ნეფე და დოფალს კი 1 ზედმეტი დღის დაცდა არსურდა. თითქოს დაგრძნობდნენ რა ცოტა ხნის სიცოცხლე ეწერა მათ ბედნიერებას. ერმოლოვი რომ არა მეორე დღესვე დაქორწინდებოდნენ. მასთან ახსნა განმარტება ქანს გამწყვეტი აღმოჩნდა. ბევრი მართებულად შეშობდა რომ ახალგაზრდა ოფიცერი ნიშნობის მოულოდნელი გაუქმების გამო თავს მოიკლავდა. ნინო და გრიბოედოვი მას ერთად ეახლნენ და იქიდან გულდამშვიდებულნი წამოვიდნენ. სიროჟ ერმოლოვი საყვარელი ქალის ბედნიერებას წინ არ აღუდგა. ქორწილამდე 2 დღით ადრე გრიბოედოვს საშინელი ციებცხელება შეეყარა. საწყალი ოფლად იღრებოდა. თვალებში ვერ იხედებოდა. ამაო ცდილობდა წამოდგომას. როგორც კი ლოგინიდან წამოიწევდა, გონებას კარგავდა. ქორწინების ცერემონიალს ამის გამო ხომარ გადადებდნენ. როგორც კი ეკლესიაში წასვლის ჟამი დადგა, გრიბოედოვმა თავზე 1 სათლი წყალი გადაისხა. აგანგალებული ხელებით ფრაკი შეიხსნა და გადაამოწმა. ადგილზე იყო თუ არა ნიშნობის 2 თხელი ბეჭედი, რომელიც გულის ჯიბეში შეინახა. ნედავი რატომ გადაწყვიტა მათი ჯიბიდან დროზე ადრე ამოღება. მისთვის განკუთვნილი ბეჭედი მთრთოლვარი თითებიდან დაოსლდა და იატაკზე დაგორდა. დიდხანს იხო ხიალა სანამ მიაგნებდა. ეს ალბათ ავედიტობის მანიშნებელია, გაუველვა თავში. თუმცა როგორ შეიძლება ცუდზე ფიქრი ამ ნათელ დღეს. რა თქმა უნდა, ყველაფრის თავი და თავი ეს დაწყებული ციებცხელებაა. თაფლობის თვე ნინომ და ალექსანდრემ წინანდალში ჭავჭავაძეების მამულში გაატარეს. ეს ახლა მათთვის ყველაზე ახლობელი იყო.
თბილისში როცა ბრუნდებოდნენ, ნინოს ჯერ კიდევ ჩაესმოდა იმ ჯადოსნური ვალსის ჰანგები, რომელიც მეუღლემ ასეთი სიყვარულით მიუძღვნა მას. კვირას 26 აგვისტოს თბილისის სამხედრო გუბერნატორმა ნიკოლოზ მარტიანიძეს სიპიაგინმა ახლა შეუღლებულების პატივსაცემად დიდი მეჯლისი გამართა. მეჯლისის დამსწრე ადელუნგი სწერდა თბილისიდან მამას. 8 საათისათვის, როცა ყველანი შეიკრიბნენ, სახლის წინ აანთეს მშვენიერი ფეიერვერკი. ფეიერვერკის შემდეგ სიპიაგინმა მადამ გრიბოედოვასთან ერთად გახსნა მეჯლისი პოლონეზით. რამდენიმე ცეკვის შემდეგ შესრულებული იქნა კვარტეტი. ცეკვავდნენ ღამის პირველ საათამდე. მე განსაკუთრებით მომეწონა ქართული ცეკვა. ვახშამი იყო ბრწყინვალე. სიპიაგინი არ დამჯდარა, რომ უკეთ მიეხედნა წვეულებისათვის. ვახშამი შამპანურით დასრულდა. გრიბოედოვის მეგობარი ბოროზდინი იხსენებს. ნინო გრიბოედოვისა მეტისმეტად ტანადი იყო. შავგრემანი და მშვენიერ თვალებიანი. ქმარს მისთხოვდა, როცა მისი მშვენიერება სავსებით იყო გადაშლილი. გრიბოედოვს უზუმოდ უყვარდა თავისი ახალგაზრდა ცოლი, რომელსაც მურილიოს მადონას ეძახდა. ამ საყვარელ არსებას ქმარი ისე უყურებდა, როგორც ბავშვს. გრიბოედოვი უნაზესი სიყვარულით იყო გამსჭვალული მეუღლისადმი. განშორების დღე ახლოვდებოდა. გრიბოედოვი, რომელიც საგარეო საქმეთა კოლეგიაში იმსახურობდა, დიპლომატიური მისიით სპარსეთში უნდა გამგზავრებულიყო. წასვლის წინა დღეს ალექსანდრემ ნინოს მამადავითის მთაზე გასეირნება შესთავაზა. მამადავითის მონასტერს გარშემო უაროთო სთხოვა. ნინო თავს იმშვიდებდა, რომ განშორების 6 თვე მალე გაიფრენდა და ყველანაირად ცდილობდა მეუღლის გამხნევებას. ის ხომ ბოლო დროს გულშეცხრობილი გახდა. უცებ ალექსანდრემ ნინო გულში ჩაიკრა და მკაფიო წარმოთქვა. ძვირფასო. ვიცი რომ იქიდან დაბრუნება არ მიწერია. ნუ დატოვებ ჩემსულებს ირანში. ჩამოასვენე და აი აქ დამარხე. შეშფოთებულმა ნინომ სანდროს თვალებში ჩახედა და აქვითინდა. როგორ შეუძლია მსგავსი საზარელი სიტყვების წარმოთქმა, როცა ასე მხნედ უჭირავს თავი. ალექსანდრე მალე გონს მოვიდა. დიდხანს ემუდარებოდა მეუღლეს, უნებლიეთ ნათქვამით ხომ უნდა ეპატიებინა. მაგრამ მსგავს რამეს ოდესმე ამოიგდებ თავიდან. გრიბოედოვი 1829 წლის 30 იანვარს გარდაიცვალა. თეირანში რუსეთის საელჩოს ფანატიკოს მუსულმანთა კბილებამდე შეარაღებული ბრბო დაესხა თავს. რუსების რაოდენობა 40-საც კი არ აღწევდა. ძალები რა თქმა უნდა უთანასწორო იყო. ტრაგედიას მხოლოდ ერთი ჩიამ დივანი გადაურჩა. სკელ ხალიჩაში გაეხვია და საკუჩნაოში დაიბალა. ესმოდა მომაკვდავი თანამშრომლების კუნესა და გოდება. მოსალოდნელი დიპლომატიური სკანდალი ირანსა და რუსეთს შორის სულ მალე მიაჩუმათეს. ნიკოლოს პირველი შესანიშნავად ერგვეოდა ძვირფას ქვებში. როცა ირანელმა პრინცმა ხოსრო მირზამ 88 კარატიანი ყვითელი ალმასი მიართვა საჩუქრად, თეირანის ხოცვაჟლეთა ყველამ დაივიწყა. მეუღლის სიკვდილი ნინო მხოლოდ თებერვალში შეიტყო. ახლობლები მას დიდხანს უმალავდნენ ტრაგედიის დეტალებს, თუმცა ადრე თუ გვიან სიმართლე მაინც ხომ უნდა შეიტყო. თურმე სანდროს დაჩეხილი სხეული 3 დღე მთაში ათრიეს. შემდეგ კი ნაგვით სავსეთ ხრილში გადააგდეს. გრიბოედოვი ოდესღაც დაჭრილი ნეკათითით ამოიცნეს. ამ საშინელების გაგონებაზე ნინოს გული წაუვიდა. გამოიძახეს ექიმი. თავადის ასულს ფეხზიმობის 17 თვეზე ნაადრევი მშობიარობა დაეწყო. ვაჟიშვილმა, რომელსაც საშინკა დაარქვეს, მხოლოდ 1 საათი იცოცხლა. ხცოვანი დარდისაგან ჩამოლეული თავადი ალექსანდრე ჭავჭავაძე ქალიშვილის სასტუმალთან იჯდა და მის გაციებულ პატარა ხელებს ეფერებოდა. თავად სახეზე ცრემლები ნაკადული ვიცდიოდა. მისი საყვარელი გოგონა თითქმის ბავშვი 17 წლის ასაკში დაქვრივდა. დაკარგა მეუღლეც და მემკვიდრეც. ღმერთო სანდრო მიგზნო მოახლოებული უბედურება. ქორწინების ბეჭედიც გაუვარდა ხელიდან. აი თურმე ნინო ცდილობდა თავი ხელში აეყვანა, მაჯებს დასისხლიანებამდე იყვენდა, მაგრამ როდესაც სახლში მძიმე დაჭედილი კუბო შემოასვენეს, ძალა მომტყუნა. თითქმის შეიშალა. დღეღამე შეერეოდა. ასე გაატარა 3 თვე. მის თვალწინ დროდადრო კალეიდოსკოპური სისწრაფი ჩაიფრენდა ხოლმე სანდროსთან გატარებული ბედნიერი დღეები. მათ ერთად მხოლოდ 14 კვირა იცხოვრეს. ვარათ ვარმა
გრიბოედოვის მიერ თეირანიდან გამოგზავნილი წერილის შინაარსი ნინომ თითქმის ზეპირად იცოდა და მუდამ თან დაატარებდა. ეს გრიბოედოვის უკანასკნელი წერილი იყო. ჩემო დაუფასებელო მეგობარო, მებრალები, დანაღვლიანებული ვარ უშენოდ ისე, რომ მეტი აღარ შეიძლება. ახლა მე ჭეშმარიტად ვგრძნობ, თუ რას ნიშნავს სიყვარული. წინათ ბევრ ვისმეს დავშორები ვარ, რომლებთანაც ძალზე ვიყავი შეთვისებული, მაგრამ დღე, ორი დღე, ერთი კვირა და კაიშანი ხკრება. ახლა კი, რაც უფრო შორსა ვარ შენგან, იმდენად უარესია. მოვითმინოთ კიდევ რამდენიმე ხანს, ჩემო ანგელოზო, და ღმერთს ვევედროთ, რომ ამის შემდეგ მეტად აღარასოდეს დავშორდეთ. გუშინ მე გამიმასპინძლდა აქაური ვეზირი, მირზა ნევი. მისი ძმა დაქორწინდა აქაური შაჰზადის ქალზე და საქორწინო ნადემი 14 დღეს გაგრძელდა. უზარმაზარ ეზოში რამდენიმე ოთახია, რომლებშიც არის ხორაგი ტკბილებული ვახშამი. მაგრამ სულიკო, ჩვენი ქორწილი უფრო მხიარული იყო. თუმც შენ შაჰზადის ქალი არ ხარ და არც მე ვარ დიდგვაროვანი კაცი. გახსოვს, ჩემო დაუფასებელო მეგობარო, როგორ გითხოვე ცოლად, უშუაკაცოდ. ჩვენ შორის მესამე არ ყოფილა. გახსოვს პირველად როგორ გაკოცე. ჩვენ სწრაფად და გულწრფელად შევეთვისეთ ერთმანეთს და სამარად ჟამოთ. გახსოვს პირველი საღამო. შენი დედიკო, ბებია და პრასკოვია ნიკოლაევნა როგორ ისხდნენ პარმაღზე. მე და შენ კი ფანჯრის სიღრმეში. გულში როგორ გიკრავდი. შენ კი სულიკო გაწითლდი. მე გასწავლიდი როგორ უნდა ერთმანეთის კოცნა. უფრო მაგრად და მაგრად. შემდეგ როგორ დავბრუნდი ბანაკიდან. ავად გავხდი. შენ ჩემთან იყავი. სასურველო. როდის დავბრუნდები შენთან? იცი როგორ მაშინებს შენი მდგომარეობა. მე სულ მგონია რომ შენ იგივე დაგემართება როგორც ჩემი გამგზავრების ორი კვირის წინ მოხდა. მშვიდობით ნინიკო, ჩემო ანგელოსო. ახლა საღამოს 9 საათია, შენ ალბათ დასაძინებლად წვევი. მშვიდობით, ჩემო დაუფასებელო მეგობარო. კიდევ ერთხელ მიესალმე ყველას. ხვალშობა, გილოცავ ჩემო ტურფავ, სულიკო. მე დამნაშავე ვარ რომ შენ ამ დღესასწაულს ატარებას ემოწყენით. თბილისში შენ გამხიარულდებოდი. მშვიდობით, ჩემები ყველანი სალამს გიგზავნია. ნინოს დაჟინებული თხოვნით მეუღლეს პარაკლისის სიონის ეკლესიაში გადაუხადეს. იქ სადაც მათ სულ ცოტა ხნის წინ ჯვარი დაიწერეს. მეუღლის ხედარი კი ანდერძის თანახმად მთაწმინდაზე მამა დავითის ეკლესიის მისადგომთან მიაბარეს მიწას. დღე არ გადიოდა რომ ნინოს მისაფლავზე არ ედირა. მეუღლეს პატიებას თხოვდა ვაჟიშვილს სიცოცხლე რომ ვერ შეუნარჩუნა. ნინო 1957 წლის ზაფხულში თბილისში მეუღლის გარდაცვალებიდან 30 წლის შემდეგ აღესრულა. ქალაქში ქოლერა მძვინვარებდა. ნინო რუსულ ჰოსპიტალში მოწყალების დებს ეხმარებოდა. იცოდა რომ დღეები დათვლილი ჰქონდა. ექიმებს თხოვა მისი გადარჩენისთვის მას და მას არ ებრძოლათ. ნინომ ზიარება ითხოვა. სიკვდილამდე რამდენიმე წამით ადრე გამოკვირთილად წარმოთქვა. ჩემი სანდროს გვერდით დამასაფლავეთ. რატომ ხარ მჯეროდა შენი მე მაინც